მოგესალმებით პირველ რიგში. წარმატებას გისურვებთ, გოგონებო. წარმატებას გისურვებთ ბატონო გოჩა თქვენ და თქვენს გადაცემას. ვისურვებ, რომ მსგავსი შედეგები ქონოდეს მომავალ წლებშიც. ფარული ვარ, რომ მოხვდით ამ პროექტში და ჩემი სკოლა უკვე არაერთჯერ მოხვდა აქ. მადლობები და გადაუხადო ყველა ამ საგანმანათლებლო პროექტის, ამ საგანმანათლებლო პროექტის ორგანიზატორებს და ბავშვებს ფინალში გასულებს მინდა უსურვო წარმატება. მე ვამაყობ თათიათი ამ წუთას, გილოცავთ ბავშვებო ამ გამარჯვებას და განათლების მადლიდან იჭი არ მოაკლოს სრულიად საქართველოს სუფალმა. მოგესალმებით ყველა აქ დამცველ და სრულიად საქართველოს. უკვე მეორე წელია მონაწილეობთ ამ პროექტში ეტალონში. და გაკულ წარმატებას ვაქცევთ. ახლა ძალიან გახარებული ვარ ჩვენ მომსწავლეებს. საპრიზო ადგილი დაიკავა. ძალიან დიდ მადლობას გიხდით ყველას, ვინც არის ავტორები ამ გადაცემის, ბატონო გოჩა და სხვა ყველას, ხელი შემწყობი ვინც არის კიდევ. ძალიან წარმატებული პროექტია, ნიშნავს არა მარტო საქართველოსში რომ არის პოპულარული, არამედ გასტამის ფაგლებს გარეთ.